ყველაფერი გასაგებია, მაგრამ აქაც ხომ ახალი წევრების მოწვევა და ორგანიზაციის მუდმივი გაზრდაა საჭირო? მე ეს პროცესი არ მხიბლავს. მოდი დააკვირდი მთავარ პარადოქსს, რის გამოც ეს კითხვა გიჩნდება. კლასიკურ გაგებაში ადამიანის მოყვანა ნიშნავს მისთვის ძვირადღირებული პროდუქტის მიყიდვას, რათა შენ მიიღო პროცენტი მისი დანახარჯიდან. ანუ შენ შოულობ იქ, სადაც სხვა კარგავს. ეს კი ცუდია და ეს არანაირად არ იზიდავს არავის. ჩვენს მოდელში, ანუ ლივგუდში, ყველაფერი ზუსტად პირიქითაა. ლივგუდი არის მსოფლიოში პირველი სისტემა, სადაც შენ შემოსავალს იღებ არა სხვისი დანახარჯიდან, არამედ პირიქით სხვისი დაზოგვიდან, ანუ ეკონომიიდან. როდესაც ადამიანი ხდება კლუბის წევრი, ის კი არ ზარალდება, არამედ მომენტალურად ზოგავს საკუთარ ბიუჯეტს, 75%-ს ჯანმრთელობის პროდუქტებზე. შენ არ ხარ მომწვევი, რომელიც ვინმე სადმე იტყუებს, ხვდები? შენ ხარ ანტიგამყიდველი პირიქით. შენ აძლევ ადამიანს ინსტრუმენტს, რომლითაც ის წყვეტს ზედმეტი მარჟების გადახდას, როგორც ხდება კლასიკურ ქსელურებში, ხომ? გლობალური ბაზრისთვის. ამიტომ ჩვენთან ქსელი იზრდება არა იმიტომ, რომ ჩვენ ხალხს ვეხვეწებით, არამედ იმიტომ, რომ ეკონომიკურად ალოგიკურია უარი თქვა სისტემაზე, რომელიც ფულს გიზოგავს. შენ არ აფართოებ პირამიდას, შენ აფართოებ ადამიანთა თავისუფალ ალიანსს. აი დაფიქრდე, რას ნიშნავს რეალურად ეს გლობალური ეკონომია და რა შედის ამ $10 პაკეტში. რასაც ვიხდით ყოველთვიურად, ხო? უპირველეს ყოვლისა, ეს არის უნიკალური უმაღლესი ხარისხის პროდუქციის 75%-იანი ფასდაკლებით შეძენისა და ჯანმრთელობის პრევენციის შესაძლებლობა. ალბათ, ყველა ვიცით ჩვენ, ხო, რამხელა ფინანსურ კოლაფსთანაა დაკავშირებული ჯანმრთელობის შერყევა კლასიკურ რეალობაში. ეს არის დაუსრულებელი დანახარჯები მედიკამენტებსა და კლინიკებში, ხშირად კი საზღვარგარეთ დაგეგმილი ძვირადღირებულ ოპერაციებში, რომელთა გამოც ოჯახებს უკანასკნელი ქონების რეალიზაციაც კი უხდებათ. ლივგუდის კონცეფცია სწორედ ამ კრიტიკული რისკებისგან თავის დაცვის გარანტიაა. მეორე და უმნიშვნელოვანესი ფაქტორი მოდელის ფინანსური არქიტექტურაა. სისტემა სრულად არის ორიენტირებული იმაზე, რომ ჩვენი ბონუსები, შემოსავლები ფარავდეს როგორც პროდუქციის ღირებულებას, ისე ყოველთვიურ საწევროს. ეს ნიშნავს, რომ გარკვეული ეტაპის შემდეგ ჩვენი პირადი ბიუჯეტიდან 1 ცენტიც კი აღარ იხარჯება. შესყიდვები მთლიანად კომპანიის მიერ გამომუშავებული კაპიტალით რეალიზდება. ჩვენი მისია მხოლოდ ამ ფასდაუდებელი ინფორმაციის სხვებისთვის გაზიარებაა. გავაანალიზოთ მთავარი პარადოქსი. ჩვენი ერთადერთი ფიქსირებული ვალდებულება, თვეში სულ რაღაც $10 პაკეტით ამხელა შესაძლებლობები მივიღოთ. რაც აქამდე ვთქვი და ახლა დავამატებ კიდევ საოცრება არის კიდევ იმაში, რომ ჩვენი ყოველთვიური ბონუსი $300 იქნება ეს თუ $5,000 თუ $12,000 თუ $16,000 საწევრო შედატანი აბსოლუტურად უცვლელი და სიმბოლური რჩება. მსგავსი გლობალური პრეცედენტი მსოფლიო ბაზარზე უბრალოდ არ არსებობს. ჩვენ არავის ვარწმუნებთ და არც ინტენსიურ რეკრუტირებას ვეწევით. ჩვენ საზოგადოებას ვუზიარებთ უალტერნატივო ინსტრუმენტს ფინანსური დამოუკიდებლობისა და სიცოცხლის ხანგრძლივობისთვის. აი ეს შედის ამ $10 პაკეტში. ამას რომ აღარ დავამატოთ კიდევ ის, რომ აბსოლუტური სერვისი და მომსახურება მედიცინის მეცნიერებათა დოქტორებისგან, რომლებიც უანგაროდ გვემსახურებიან ყოველდღიურად როგორც სახლის ექიმები. აი ეს არის ლივგუდის ნამდვილი ფილოსოფია. ეს უბრალოდ გენიალურია. თქვენმა პასუხმა ყველაფერი თავის ადგილზე დააყენა. ახლა უკვე ზუსტად ვხედავ თუ რამხელა ძალა და მომავალი დევს ლივგუდში.